Seguir met kven kiprun derbit. Nu asta s-a rezolvat. Mă clăt, e gara mahta. Me uketes shederbit, uketes montaji mekneba. Vecdebi rom uketes montaji mkhondes da. Aslebat mkhreuli videoebi mekneba da. Nu alchi qopel mekneba kargi khmebze khmebs qoyeli var miaktiet. Mă clăt. Მეტრე დღეს კითხეთ იმას რომ დაგიბრუნდით და მინდა რომ გამეწერ ჩემი არხენს ნახავთ ამ ვიდეოს რადგან მე თუ ავად 100 გამომწერს ნუ ან 80 გამომწერს მე გავკეთებ კონკურს ნუ 80 დავალდები 80 თუ 80-ზე ავალდე მეცე ვერა მაშინ ნუ აღარ დავალდები გავკეთებ კონკურს ოღონდ ნუ ესეც იქნება რომ გამოწერ მის არხს და რაღაც გავაპიარებ და მოკლედ არ ვიცი შეიძლება რაღაც პრიზი იყოს მოკლედ არ ვიცი არაფერი მე უბრალოდ გავბნებთ რომ თუ მექნება 80 გამოწერი ან 100 გამოწერი მე აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს კონკურსი გადავიღებ კონკურს და ის კონკურსი რომელიც ადრე გადავიღე ეხა წავშალი ყველანე ვიდეო ამიტომ ის არ იცვლება და არც მის გამარჯვებულს გამოაცხადებ რა თქმა უნდა და ხო აუცილებლად გამოწერთ ჩემი არხი და ლაიქით ჩემ ვიდეოებს და დაკომენტარეთ მიყვარხართ